4 დღეა გადაბმულად მეცადინეობ, ცხვირი არ გამიყია გარეთ. დიდი ამბავი, ახლა ყოველ დღე რო თეკლა გურგენიძეები არ ნახო. თეკლასთან ერთად როა ხოლმე, სულ იღრიჯებიან ყველაფერზე. ეზოში წაიქცა, პირი ხრეში ქონდა ამოვსებული და თურმე არ უნდა გაგვეცინა. მარტო ხრეში მერე პოლიეთილენის პარკის ნარჩენები ქონდა კბილებში. ეგ იმის ბრალია, რომ სულ პირღი ადარბის. შენც მოაღებ პირს, გამოცდაში რო ჩაიჭრები. მაგას კიდე ერთხელ იტყვი და ვის რა ჩაიჭრება ნახავ. უშვებს კოსმოსში უარყოფით ენერგიებს. რეებს ბოდავ ანასტასია, რა უარყოფითი ენერგიები და კოსმოსი, კაცო. ხო, ეგრეა, რასაც გაუშვებ კოსმოსში, ის დაგიბრუნდება. ტუალეტში უნდა შევიდე მე. აა! დედა რა აყვირებს, კაცო? ვაიმე ისევ კუთხეში თუა შეკრული ახლა. უეჭველი წაიქცა და თავი დაარტყა მაგან. ვაიმე ომარიკო როგორ ახარ ხმა გამაგონე? არაფერი კოსმოსში ყვირილი გაუშვი. აჰა, ყვირილი გაუშვი, ხო? გამოდი ერთი გარეთ, გამოდი. ვიღაცა კოსმოსში ტირილსაც გაუშვებს.